საქალაქო სასამართლოში კი გიგი უგულავასა და თავდაცვის ყოფილი მინისტრის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. ბრალდების მხარის მტკიცებულებების მიუხედავად მერი თავს უდანაშაულოდ აცხადებს და პროკურატურას დროსა და სივრცეში ასდენილს უწოდებს. ცივილ სერვის ჯგუფში დასაქმებული პარტიული აქტივისტები და ტელეკომპანია იმედისა და რიყის უკანონო გასხვისება გამოძიება თბილისის მერს სამ ეპიზოდზე ედავება. გიორგი უგულავა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა დავით კეზერაშვილმა გადაწყვიტა საინფორმაციო პოლიტიკის სრული კონტროლის მიზნით ტელეიმედის დაუფლება. Прокуратурис информацииит эс ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია რის გამოც იმედის გასხვისების საქმეში ბრალდებულებმა გიგი უგულავამ და დავით კეზერაშვილმა ჯოზეფ კეის ტელეკომპანიაში წილი დაათმობინეს. გიორგი უგულავა დავით კეზერაშვილმა ტელევიზიაზე სრული კონტროლის მიზნით ჯოზეფ კეისაგან მოითხოვეს ტელევიზიის მათ მიერ ფაქტობრივ მფლობელობაში არსებულ ოფშორულ ზონაში რეგისტრირებულ კომპანიაზე გადაფრონება. ამასთანავე მიუთითებს მაუნაზღაურებთან ჯოზეფ კეის მიერ ტელევიზიაში გაწეულ ხარჯებს დაახლოებით 10 მილიონ ამერიკულ დოლარს. Арушу тахის მოძიების მიზნით გიორგი უგულავა და დავით კეზერაშვილმა შეიმუშავეს გეგმა, რომლის თანახმადაც გიორგი უგულავა და დავით კეზერაშვილი მოელაპარაკნენ ციფოსოლიტის მისაზრდელებს, მათ შორის დავით იაკობაშვილს, რომ ქალაქის თბილისის მერია რეალურ საბაზრო ღირებულებაზე მეტ ფასად, კერძოდ კი 17 მილიონ ამერიკულ დოლარად გამოისყიდა მათ მიერ 2006 წლის კონკურსის წესით 7 მილიონ დოლარად შეძენილ პირის ტერიტორიას და ნამდვილი ბიუჯეტის კუთვნილი 10 მილიონ დოლარი კვადრატული ოპერაციის უკან დაუბრუნდებით. Итак, გამიგონილი ქონდა ჯოზეფ კეისასთვის შეგირებული თანხის გადაყენება. აღნიშნულ საქმეში პროკურატურის ერთ-ერთი ძირითადი მოწმე ჯოზეფ კეია, რომლის ჩვენებასაც დაცვის მხარეს საეჭვოდ მიიჩნევს. ადვოკატები ბიზნესმენის დაკითხვის ოქმის დაუშვებლად ცნობას ჯერ კიდევ წინა სასამართლოს ხდომაზე მოითხოვდნენ. ჯოზეფ კეის არჩეულზე დამაჯერებელი პასუხები დასდეს შეგიკვეთს, რომელზეც მას დასაბუთებული პასუხი უნდა ყოფილიყო. ჯოზეფ კეი არ წარმოადგენს მოწმეს, რომელიც ამბობს სიმართლეს. ჯოზეფ კეისთვის სიმართლე ბოლოსთვის მოცულია. ცხდომიდან შენიშვნების ნუსხა გამოიტანა თავად ბრალდებულმა. დედაქალაქის მერი პროკურატურას დროის აღქმის უნარს უწუნებს. გიგი უგულავა არც მის წინააღმდეგ დასაკითხ მოწმეებს ენდობა. დროსა და სივრცეში ჩვენი პროკურატურა არის ამცნარი. ვერანაირად ვერ იქნებოდა გარდაცვლილი ადამიანის წარმომადგენელი ხელისუფლებასთან ჯოზეფ კეი, იმიტომ რომ ბადრი გარდაცვლილი იყო უბრალოდ იმ დროს. ეს ფუნდამენტური შეცდომა და ტყუილია. გიგა გიორგაძე, რომელიც მე მედავება, რომ თითქოს მე მედია ბარონი ვიყავი, არის დღეს სოზარ სუბარის მოადგილე. Ну, ხაჩირიშვილი თევდორაძე დღეს ახლა უცნებას წარმოადგენენ საკრებულოში. თუმცა საქმის პროკურორი ირწმუნება, რომ უგულავას წინააღმდეგ ბრალდებებს სასამართლო პროცესზე მოწმეები დაადასტურებენ. დაიწყება საქმის არსებითი განხილვა. დაიკითხება რამდენის ხარის მოწმეები შესაბამისად. დაცვის ხარის მოწმეები, არანაირი ზეწოლას ადგილი არ ქონია, საბრალდების ხარის წარმომადგენელი აქვს ურთიერთშეთანხმებულ ფიცეულები, რომლებიც აბსოლუტურად ადასტურებენ საქმის ფაქტობრივ გარემოებებს. დასვენების სეზონის გამო საქმის არსებითი განხილვა მოსამართლემ 30 აგვისტოსთვის გადადო. სხდომა ტელეიმედის ეპიზოდზე მტკიცებულებათა გამოკლევით განახლდება, სადაც ბრალდების მოწმეებს დაკითხავენ. იქნება თუ არა ჩანიშნულ პროცესზე დასაკითხთა სიაში პროკურატურის ძირითადი მოწმე ჯოზეფ კეი, ჯერჯერობით უცნობია.